맞아. Qënë që e këtësëlea, me vekot, rezolucija rëmëlis dasmet në cërës që kua qapë cërdit, gazilir dhe suses federacijës politikur dhe diplomaturi zecola zë më qamë të lë destrukcijurit me dhe vëbë shesa qere blat. Gazilir dhe sakatuës okupire bulë teritorje vëbë saragjare vëbë shkice politika. Gazilir dhe zecola rusejës federacijës e misë mjerë evrokapshi shua mëllojt misëvëll cëcëve shetëve shesakëve shetakve vëbë shesa sërle blat. Da i cëpës okupire bulë sakatuës teritorje sa e të shërëso cale vëbë zgalëgë vëbë saqiru gënjëzë vëbë legitimurën që ahitualës nusejtës me në okupirevu teritorijëzë qatërë kujla arqevnevi. Me zënë, cavë këtë këtë dasmeti nacili, orijata sëkratëlis, të kutëve dekembers, parlamentis mërë mi këbul rezolucijësa, i shëgëllia me vëkot aset rezolucija, ma shëmdek, orma këpëkan, hamë skuaqëris gajtësvija ukan, okupirevulli teritorijëbis, აღიარების გადაწყვეტილება ეს უკვე ჩვენი ხელისუფლების დროს. არ არის ვითარება ისე წარმოსაჩენი, თითქოს საქმე იყო უკეთ, რო თითქოს 2008 წლის მერე რუსეთი ვერ ბედავდა რაღაცებს და ეხლა ბედავს. Me verëcar më vitken, që u zlebelia, rëm ramdeni me deputat ma Mainz, nacional më zrobitan, vinc biuro zë, dak plena u cëdoma zë sa ubrovs, ari codes, rëm iz baneri rac dajtga, iz baneri dajtga okupantis mjer kontrolireba teritorija zë. Amito sa ubari ima zë, rëm akhla, ნავთობსადენიც მოექცევა თურმე ოკუპანტის მიერ კონტროლირებულ ტერიტორიაზე არის ტყუილი. არის ტყუილი ელემენტარულად, თუ წარმოვიდგენთ, იმას ტყუილი არ არის მხოლოდ ერთ შემთხვევაში, თუ ეს არის ასეთი უწოდინრობა. მე ეჩვება ამდენი მაინც არიცოდეთ. ვითარება ისეთი არის, რომ საქართველოს ხელისუფლებამ მოახერხა რუსეთთან ძალიან მძიმე ურთიერთობების პირობებში ასოცირების ხელშეკრულების ხელმოწერა ევროპული ინტეგრაციისკენ მნიშვნელოვანი ნაბიჯების გადათქვა. საქართველოს ხელისუფლებამ რუსეთთან ძალიან მძიმე ურთიერთობების პირობებში მოახერხა ის, რომ საქართველო ნაბიჯ-ნაბიჯ უახლოვდება ევროატლანტიკურ სტრუქტურებს და ინტეგრაციის გზაზე დგას. საქართველოს დღევანდელმა ხელისუფლებამ, წინა ხელისუფლებისგან განსხვავებით, მოახერხა ის, რომ ჩვენ ძალიან მძიმე ვითარებაში, ძალიან რთული მასშტაბურიც კი პროვოკაციების მიუხედავად, არ გვაქვს მსხვერპლი წინა ხელისუფლებისგან განსხვავებით, აი იმ ძალიან მძიმე საცხოვრებელ პირობებში. ვახერხებ ჩვენ ვიაროთ ევროპისკენ, ევროატლანტიკური სტრუქტურებისკენ. ამასთანავე და რითი ვახერხებ, უპირველეს ყოვლისა საერთაშორისო თანამეგობრობის აქტიური კმედითი და მყისიერი მხარდაჭერით. როდესაც პარასკევის მოვლენებზე ორშაბათს სახელმწიფო დეპარტამენტი აკეთებს ძალიან მკაფიო განცხადებას, ილაპარაკო ამის შემდეგ, რომ ქართული დიპლომატი არაფერს აკეთებს, რომ ქართული სახელმწიფო თურმე არ რეაგირებს და თურმე ქართული სახელმწიფო, როგორც ბატონმა სერგო რატიანმა ბრძანა, რომ რაღაცა მიშუმათების პოზიციაზეა, ეს ტყუილი ელემენტარულად, იმიტომ რომ ვერ დავაბრალებ ახლა ვერც სერგო რატიანს და ვერც დათო დარჩიაშვილს, სხვებს შეიძლება დავაბრალო, ვერ დავაბრალებ არაკომპეტენტ. Hammer.